სამინისტრომ გამოსცა ცირკულარი. მსოფლიო ოპერების ლიბრეტოები, რომლებიც მანამდე სრულდებოდა იტალიურ, ფრანგულ, ესპანურ, ანუ აფრიკულ ენებზე, უნდა შესრულებულიყო ან რუსულ, თარგმნილიყო ან მოძღვე რესპუბლიკების ენაზე. პირველი ოპერა, რომელიც ქართულ ენაზე გადაითარგმნა, ეს არის ოტელო, ლიბრეტო და ქუთაისშია პრემიერა სამდღიანი. ჩემი დიდი ვაჟა ცხოველებული კუბლაშვილი მღერის დიდი ტენორი, ძალიან დიდი მომღერალი, ძალიან. და ახლა დეზდემონა ვიყო არ მნიშვნელოვანი. არ დეზდემონას არ აქვს. პირველი დღეა პრემიერის და დეზდემონას არ აბაზრებ, ხო საშა? არ ვიცი და ჰა. თინა იყო კალანდაძე, რა მნიშვნელობა აქვს? აა, აი მოკლედ და ვაჟას აქვს ეგ საჟა წასული სახეზე გაშავებულია და ნუ მღერის და მღეროდა ვაჟა ძალიან მართლა ძალიან დიდი მომღერალი იყო და აი ეს სპექტაკლი უკვე ბოლო მოქმედება არის დააღჯო დეზდემონა. აღარ მყავს დააღჯო დეზდემონა და რეჟისორის გადაწყვეტილებით დეზდემონა უნდა მომკვდარიყო სახით მაყურებლის წინ, ასე გამძიმებული იყო მომენტი. მე იქ ოდიო მიო, აი ეს გენიალური არია ოტელოს იმ მერე და ქართულად იყო ო ღმერთო ჩემო სადღაც წავიდი, ასე წეული და უბედური, ასე იყო გადათარგმნილი და ეს რო იმღერა ვიღაცამ თვალმა მესამე ენიდან იარუსიდან აღარ შევიძე ტრაკში. მაგრამ იქ რა ამაყებდა ხო წეული რომ ჩაიშალა კაცო პრემიერა ხალხ წივიყივილი აქ ცუდად გახდა სიცილი. ხო იცი რაც უფრო დაძაბულია მომენტი უკვე სხვანაირად. ნუ აი ჩაიშალა ჩაიშალა. მეორე დღეა. ახლა მეორე დღეს რა ხდება? პირველი დღის მაყურებელი ყველა იქ არის მოსული. გაყიდული ბილეთები ხო არიან კიდე ვინც მეორე დღის ბილეთი ნაყიდი ქონდა. ნუ მოკლედ გუზი გაქვს დენში შესავარდნი ადგილი არ არის კაცო იმაში ოპერაში. ახლა ყველა ელოდება აღარ აინტერესებთ უკვე რა მოხდება, იქ რა მოხდება, ვაჟა რო დაახრჩობს ოტელო დეზდემონას. გასუსული მთელი დარბაზი და იმღერა დაახრჩო ოტელო დეზდემონა, ნუ აქეთ მოკვდა ისევ რეჟისორის გადაწყვეტილებით. და ვაჟა მღერის და ვაჟა ახლა შესულია, როცა აღარც ახსოვს გუშინ რა მოხდა, ანუ მოხდა რა მოხდა მერე და როგორც კი ეს სიმღერა და ის ვინც წინა დღეს ის ვაჟას გამოეპასუხა, იმას აღარ ენდო ქუთაისელი პუბლიკა, იქ უკვე სხვა შეშინდა, იმიტომ რომ ერთმა ხუთმა უმღერა ტრანკში, ჩემი ძველი არ. და ნუ ჩაიშალა კიდე თავისთავად, იმხელა ამბავი და ქალაქ ომის ბიუროა იმ ღამეს ღამის 12 საათზე, კაცო. ქალაქ ომის დივანი გამოდის დუჟებია კუიზზე მომტარი გალანძღვა. ეფხნა ჯერ მილიციის უფროსს. რას მიკეთებ? ფულის კეთება რა? გაწყვიტა. მერე კულტურის განყოფილების მართლა კულტურული ქალბატონი იყო. ვიღაცა რა მოხსნის სამსახურა გავრიცხავ პარტიიდან ამხელა უსინვალო ტრადიციების ქალაქი დაგვექცა ოჯახი თავზე და მოკლედ არ ვიცი რატო გასუსული ყველა და როგორც გინდა ხვალ არის მესამე დღეო. ქალაქ ომის დივანი არ მოხდეს რამეო. კულტურის განყოფილების გამგეს ეუბნება ქალბატონო აუხსენით მილიცია იმას რომ ამ ვაჟბატონს რომ მას ეუბნება მილიცია ქალაქის მილიციის უფროსს. იქ რა ხდება? მოხსენით ყველა პოსტიდან და გრაჟდანსკი ტანსაცმელით ოპერაში მთელი მილიცია. არა, გამოვიდა გარედან ახლა ოქს იწვედე რა ვარია მაშინ პარტიიდან გარისხვა ნიშნავდა დაღუპვა. რა ყველას გვახსოვს, არც ერთი არ ვარ ბავშვი. და მან მილიციის უფროსი ეკითხება კულტურის განყოფილების რა ხდება გამაგებია. ახლა მან უნდა აუხსნას, მაგრამ ეს ნაღდაჭკვიანი ქალია და მიხვდა რომ ოტელოს უნდა დაიწყოს მამრების ისტორიიდან ეს მალე მოკლედ რო ეუბნება ოტელო რო ახრჩობს დეზდემონას ერთ წელს შენ ჯერ მე უთხრა მე ოტელო ვინ არის? ამისაც არ შეიძლება ხო რა? და იქავე გენიალური პასუხი შავი კაციაო ოტელო ხა გასაგებია რა. ცოლს რო დაახრჩობს, მერე იქ ხდება რაღაცა. გამიწერე ერთი რა ხდება იქ. ამან ახლა რეპლიკა ჩაუწერა ასე ქაღალდზე, რომ ო ღმერთო ჩემო სადღაც წავიდი ასე წეული და უბედური, ე აქ ხდება ეს შეკერება. და მე ამან შეიდო, მოდის იმაში, კანტონაში, ღამეა. ხვალ ვინ არის მორიგეო? ხვალ მორიგი არის კაპიტანი ჭიჭინაძე. გამოუძახეთო. ჭიჭინაძე ვია დავოიგე და მერე პენსიაზე ისე რო იწევს იმას. მევიდა ჭიჭინაძე და რაშია საქმე რა ხდება? რა ხდება კი არა. მკვლელობა თუ არ მოხდება, რო გაქურდო, მთელი ქუთაისის ბრიგადა არ დამინახო გასული. გაიზე, დატოვე თვითო კაციო. ფულის კეთების მე თვითონ ამასთან კი არ მოდიოდა წილი. რო არ აკეთებთ არაფერს. რა ხდება გამაგებია თუ უთხრა. რა ხდებაო და ორი დღეა ვიღაცა გვიშლის ოპერაში პრემიერას. რას ლაპარაკობ თუ ჭიჭინაზე? საერთოდ არ არის ოპერაში რა. რა არის ოპერა, რა არის? რა ხდება მითხარითო, რა ხდებაო? ოტელო რო აღჭობს დეზდემონასო, თბილისის უფროსს შეუნება. ერთ-ერთი უფროსო, ვინ არის ოტელო? ასე გამოყლევებული დამდაგმადა. შავი კაცია ეს, არ უნდა იცოდე რაღაცა ოტელო ვინ არისო. აჰა. მერეო და უთხრა, წეიყვან ყველას. გადგებით იქავ. არ დაგინახო ფეხი არ გამოიყვნა გარეთ. ქეიფსი, დარბაზში გარეთ არ დაგინახო რაღაცა. ეს და ამას რო იტყვის, ისა ეს ჩანაწერი, აქ ხდება რაღაც. აი რა მესამე დღეა პრემიერა, პირველი პრემიერის ხარხი. მეორე პრემიერის ხალხი. მესამე პრემიერის ხალხი. მთელი ქუთაისი უკვე სწორი. გავარდნილი და მთელი მილიცია. ესე იგი, რა ასე ერთმანეთს არ გავს ხალხი გავს ვაფშე სხვა რა. აი რა ოპერა. ახლა მგონი წარმოგიდგენთ, აგ რა არის სცენა, აქეთ. აგერ ხო არის პირველი რიგი. და ჭიჭინაძე დადის ამ ქაღალდით რიგს და სცენას შუაში ასე ამოდის. მაგრამ ჯერ მშვიდად არის, იმიტომ რომ ისის რომ არა დაახცოს, სანამ არაფერი არ იყო. ვაჟას აღარ უნდა სიმღერა შეძულა საერთოდ. ვერდის ვეღარ იტანსო. მაგრამ უნდა იმღეროს. ხალხი გასუსული. მილიცია, მთელი მილიცია. და რო უკვე შეატყო ჭიჭინაძემ, რომ დარჩობა დაიწყო. მიბრუნდა ხალხს რეაქცია ზორი რა და უყურებს ოტელოს. და უკავია ეს უყურებს ახლა უკვე ხალხი. დაახ შუამა და აქ უკვე მიზანსცენა დეზდემონამ დაარღვია გამეღვიძებაო და სახით კულისებისკენ მოვიდა. და ვაჟამ დეიჩოქა აწია ხელი და ო ღმერთო ჩემო, სად წავედი ასე წაულუბედური და მობრუნდა ჭიჭინაძე და ბოლო ხმაზე დარბაზში ახლა მოგიყვნა ვიღაცა მეტი ხმა იქ..